გახსოვთ ის რომ პირველი ავტომობილი რო შექმნა ეს ბენცი ხო დიდი ალბათობით არ გახსოვთ რადგან მაგ დროს იმედი მაქვს არც ერთი ჩვენგანი არ იყო დაბადებული რადგან ეს ძალიან დიდი ხნის წინ იყო მე-19 საუკუნეში ბენც პატენტ მოტორ ვაგონი უშვებდა მანქანებს რომლებსაც ნუ როგორ გითხრათ ძალა საერთოდ არ ქონდა ამ მანქანების ძრავები გამოიმუშავდა 2-3 ცხენის ძალას მოკლედ იმ დროიდელ ძრავებში მთავარი პრობლემა იყო სარქველების გვერდული განლაგება ამ დროს შემშვები და გამშვები სარქველები გვერდიგვერდ აყენია რაც ნიშნავს იმას რომ ცილინდრში რომელი მიმართულებიდანაც შემოდიოდა სმესი იგივე მიმართულებით უწევდა გასვლად ნამწვს. ასევე ამ ტიპის ძრავებში იყო სითბოს დიდი დანაკარგი. ეს გარემოებები ძალიან ზღუდავდა ძრავის პოტენციალს. ამ პრობლემის გადაჭრა ითავა კომპანიამ სახელად ველჩი და 1904 წელს გამოუშვეს 4-ცილინდრიანი ძრავი, რომელიც 50 ჯამთელ ცხენზალს გამოიმუშავებდა, რაც იმ დროისთვის ბევრად მეტი იყო ვიდრე ნებისმიერი სხვა ავტომწარმოებლის ძრავი. ეს იყო ძრავი, რომლის წვის კამერას ჰქონდა HEMI spherical, ანუ ნახევარსფეროს ფორმა. ამ ფორმამ საშუალება მოგცა სარქველები ერთმანეთის მოპირდაპირედ დაგვეყენებინა და შეგვემცირებინა წვის კამერის მოცულობა. რათა შექმნილიყო უკეთესი წნევა წვის კამერაში და მიგვეღო უფრო დიდი აფეთქება. ასევე ამ ტიპის ცილინდრებში სითბოს მინიმალური დანაკარგი იყო, რაც გვაძლევს უფრო მეტ ძალას. ამ ტიპის ძრავის შექმნამ შეცვალა მთლიანი ავტოინდუსტრია. მალევე დაიწყეს მისი სხვადასხვა ვარიანტების წარმოება. ისეთმა კომპანიებმა, როგორებიცაა Alfa Romeo, Fiat, Peugeot და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე გამორჩეული HEMI ტიპის ძრავი Chrysler-მა გამოუშვა 1940 წელს. უზარმაზარი ძრავი, რომელსაც აქვს 16 ცილინდრი და არის 36 ლიტრი მოცულობის. მას ელექტრო ტურბოჩარჯერის დახმარებით 3400 ბრუნზე 2500 ცხენიზალის გამომუშავება შეუძლია. ის, რა თქმა უნდა, არ ჩაუდგიათ არც ერთ მანქანაში, რადგან ის მეორე მსოფლიო ომის დროს სამხედრო თვითმფრინავებისთვის შექმნეს. ეს ძრავი დააპროექტეს, რომ იმუშაოს ამოტრიალებულმა, რადგან მის თავზე ადგილი ყოფილიყო ცეცხლსასროლი იარაღის დასამაგრებლად. ომი დასრულდა და Chrysler-მა თავისი მანქანებისთვის დაიწყო 8 ცილინდრიანი HEMI ტიპის ძრავების შექმნა, რომელსაც ეძახდნენ Firepower HEMI. ეს ძრავები იყო Chrysler-ის ულამაზეს მოდელებში, როგორებიცაა Imperial, New Yorker, Saratoga და ასე შემდეგ. ამ მომენტში Dodge-ის უფლება ჰქონდა გამოეყენებინა Chrysler-ის ძრავები, რადგან ეს კომპანიები ერთი ოჯახის წევრები არიან, მაგრამ კომპანია Dodge-მ გადაწყვიტა თვითონ შექმნა ახალი ძრავი და მალევე წარადგინეს Redram-ი, რომელიც რა თქმა უნდა HEMI ტიპის იყო და გამოიმუშავებდა 150 ცხენიზალას. რაც არც ისე ბევრია. ეს კომპანიები დღიდღე მუშაობდნენ რომ უფრო და უფრო ძლიერი ძრავები შექმნა და 50-იანი წლების ბოლოსკენ Chrysler-ის მოდელები უკვე 355 ცხენიზალიანი ძრავით გამოდიოდა. მოკლედ ორივე კომპანია შეძლო ერთობლივი მუშაობით კიდევ უფრო ძლიერი ძრავები ეჩუქებინა მსოფლიოსთვის, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ HEMI ძრავების წარმოება ძალიან ძვირი ჯდებოდა, ხალხში მოთხოვნა თითქმის არ იყო. 50-იანი წლების ახალგაზრდობა ძალიან მოსაწყენი ხალხი აღმოჩნდა და ისინი არიხდიდნენ დამატებით 1000-1500 დოლარს, რომ HEMI ძრავიანი მანქანებით ეტასავათ. ასე რომ 1958 წლისთვის ამერიკელებმა HEMI ძრავების წარმოება დროებით შეწყვიტეს. რამდენიმე წლის შემდეგ Chrysler-მა NASCAR-ის სარბოლო მანქანისთვის შექმნა ძრავი, რომელიც იყო 8 ცილინდრიანი, 7-0 ლიტრი მოცულობის მონსტრი და გამოიმუშავებდა 425 ცხენიზალას. ალბათ უკვე მიხვდით, რომ ამ ძრავის წვის კამერებს ჰქონდა ანრი ჯოხაძის შუბლის ფორმა, ანუ იყო მეორე თაობის HEMI. გაინტერესებს, როგორ ჟღერს მისი ხმა? ამ წელს NASCAR-ის პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული ავტომობილები იყვნენ ამ ძრავით აღჭურვილები. ეს იყო HEMI 426. HEMI დაბრუნდა. 1966 წლისთვის გადაწყვიტეს ხალხისთვის კიდევ ერთი შანსი მიეცათ და გაყიდვებში ჩაუშვეს HEMI-ს ძრავიანი მანქანები. კორნეტი, ბელვედირი, სატელიტი და ჩარჯერი. ეს ჩარჯერი გახდა ამერიკული ავტოინდუსტრიის სიმბოლო, რომელსაც ამერიკული კუნთების სახელით ვიცნობთ. HEMI 426 იყო საუკეთესო ძრავი HEMI-ს ისტორიაში და მან თავისი ადგილი სამუდამოდ დაიმკვიდრა ავტომოყვარულთა გულებში. სამწუხაროდ 1971 წელს 426-ის წარმოება შეწყვიტეს გარკვეული რეგულაციების და ზედმეტად დიდი გამონაბოლქვის გამო. შემდეგ წლებში უშვებდნენ HEMI-ს ტიპის ძრავებს, მაგრამ რთულია ამ ძრავებს HEMI წოდო, რადგან ეს იყო 2.6 ლიტრიანი შეცდომა, რომელსაც Mitsubishi აწარმოებდა და 425 ცხენის ნაცვლად 92 ცხენიზალას გამოიმუშავებდა. ეს ძრავები მალევე ამოიღეს წარმოებიდან და ამის მერე HEMI ძრავები აღარ გამოუშვეთ 2003 წლამდე. ხოლო 2003 წელს Dodge-მ ხალხს გააცნო Dodge Ram-ი 5.7 ლიტრიანი ახალი ტიპის HEMI ძრავით. მას 355 ცხენიზალა ჰქონდა, რაც არც ისე ცოტაა. მოგვიანებით ეს ძრავები ჩადგეს თითქმის ყველა ამერიკულ მანქანაში. Dodge-ებში, Chrysler-ებში,
ჯიპებში, ჯიპებში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ახალი ჰემი უკვე აღარ იყო ის ჰემი, რომელსაც ჩვენ ვიცნობდით. ამ ძრავების წვის კამერას აღარ აქვს ნახევარსფეროს ფორმა. ის ისევ მომრგვალებულია, მაგრამ უფრო მეტად ბრტყელი ვიდრე ძველი ჰემის ძრავები. ზოგადად ჰემის ფორმის გამო, როგორც ძველზე, ასევე ამ ჰემის ძრავებზეც მხოლოდ ორი სარკველი დგება. რადგან ძალიან რთულია მომრგვალებულ წვის კამერაზე ოთხი სარკველის დამაგრება. კარგი ამბავი ის არის, რომ ამ ახალ ჰემის აქვს ორი აალების სანთელი, რაც გვეხმარება ცილინდრში შეტანილი საწვავის მთლიანად დაცვაში და ასევე მათი შეცვლის დროს ჯიბეების გასუფთავებაშიც. ამერიკელები რა თქმა უნდა ამით არ დაკმაყოფილდნენ და 2005 წელს ჰემის ძრავიან მანქანებს დაამატეს SRT მოდელები, რომლებშიც მოათავსეს უფრო დიდი 6.1 ლიტრიანი ჰემი. ეს ძრავები გამოიმუშავებდნენ 425 ცხენიზალას. გეცნოთ ეს ციფრი? არ არსებობს დამთხოვები. მისი ცხენიზალების რიცხვი სიმბოლურად დაამთხვეს ნამდვილი ორიგინალი ჰემი 426 ცხენიზალების რიცხვი. 2011 წელს ჰემის კიდევ ერთი განახლება გაუკეთეს და წარგვიდგინეს ჰემი 392, რომელიც მოათავსეს ჩარჯერისა და ჩელენჯერის SRT 8 მოდელებში. ეს არის 6.4 ლიტრიანი ძრავი, რომელიც 470 ცხენიზალას გამოიმუშავებს. ის უფრო პატარაა, ვიდრე თავდაპირველი ჰემი 426, მაგრამ უფრო ძლიერი. ჰემის მთლიანი ისტორიის მანძილზე ამ ტიპის ძრავები ყოველთვის იყო ატმოსფერული, არანაირი ტურბინა და არანაირი კომპრესორი. ასე რომ ამ ძრავებზე 1500 ლარა თავისუფლად შეგეძლოთ მეოთხე თავების იტალიური გაზის აპარატურის ჩაყენება ვარკეთილში და იაფად გაზავება მთელი ცხოვრების მანძილზე. მაგრამ 2015 წელს რომელიღაცა ამერიკელმა ინჟინერმა გადახედა სპორტკარების მარკეტს და მიხვდა, რომ ატმოსფერული ძრავი პერფორმანსის მანქანებში ზედმეტად მოძველებული იყო და ჰემის გადასარჩენად რაღაცის მოფიქრება გახდა აუცილებელი. ხო და მიესალმეთ ახალი ჰემი, რომელსაც დოჯიმ 2.5 ლიტრიანი კომპრესორი დაადგა თავზე და უწოდა ჰელკეტი. ეს არის 6.2 ლიტრიანი ძრავი, რომელიც 7.7 ცხენიზალას გამოიმუშავებს და ნებისმიერი ზომის საბურავის წამებში აორთქლება შეუძლია, რადგან ის დევს დოჯის უკანა წამყვანთლიან ჩელენჯერ და ჩარჯერ SRT მოდელებში. რაც ვფიქრობ, ცოტათი უაზრობაა, რადგან 7.7 ცხენის მხოლოდ უკანა საბურავებზე გაშვება ფაქტიურად გამოუსადეგარს ხდის. ის თავისი ძალის 80%-ს ბუქსაობაში ხარჯავს. დოჯი გვეუბნება, რომ ამ ცხენიზალების გამოსაყენებლად მანქანა უნდა იდგეს დრაგის ასფალტზე, რომელიც დაფარულია სპეციალური წებოთი. ასევე მანქანას უნდა იყენოს სპეციალური დრაგის საბურავები, ეგრეთ წოდებული სლიკები, რაც შეიძლება კარგად მიიკროს ტრასა მანქანა და მანქანამ შეძლოს ადგილიდან სწრაფად დაძრა საბურავების განადგურების გარეშე. მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ამ მანქანის სრული პოტენციალის გამოვლენა. ქალაქში ან რაიმე ჩვეულებრივ ტრასაზე მისი გამოყენება შეუძლებელია. კარგი ამბავი ის არის, რომ 2018 წელს ოთხივე წამყვანთლიან მანქანაშიც მოათავსეს ეს ძრავი, მაგრამ ეს არ არის სპორტკარი, კუპე ან რაიმე სედანი, არამედ SUV, ჯიპი, ჯიპ ტრეკერი. წარმოიდგინეთ SUV, რომელიც 3.5 წამში ჩქარდება 0-დან 100-მდე. პირადად მე ვთვლი, რომ ეს არის საუკეთესო საოჯახო SUV, რაც შეიძლება დღესდღეობით ფულით იყიდო. დოჯს ამ ბოლო დროს რაღაცა არ ასვენებს გამჩენი და 2018 წელს გამოუშვა ჩელენჯერ ჰელკეტ დემონი, რაღა თქმა უნდა ისევ ჰემის ძრავით, მაგრამ ამჟამად უფრო დიდი კომპრესორით. ეს რა ჩვეულებრივი საწვავით 808 ცხენიზალას გამოიმუშავებს, ხოლო 100 პლუსი ოქტანობის საწვავს თუ ჩაასხავთ, მისი ცხენიზალები 852-მდე ადის, რაც სიგიჟეა. და როგორც წინა ჰელკეტის შემთხვევაში, ცოტა უაზრობაც. რადგან ეს მანქანაც მხოლოდ უკან წამყვანიანი ვერსია გამოდის. შეგიძლიათ კარვაუზე ნახოთ 852 ცხენიზალიან დემონის დრაგი 650 ცხენიზალიან პორშე 911-თან. დიდი ინტერესია. What the fuck is this? დოჯი ზრუნავს თავის მომხმარებელზე და მათთვის, ვისაც 852 ცხენიზალა არ ყოფნის, 2019 წელს სემას ავტოშოუზე წარადგინეს დღესდღეობით ყველაზე ძლიერი ჰემი, რომელსაც მოემზადეთ. 1000 ცხენიზალა და 1300 ნიუტონმეტრი აქვს. ამ ძრავს დოჯიმ უწოდა ჰელეფენდი. ჩემი აზრით, ჰენრი ჯოხაძე რომ დაერქმეთ, ბევრად უკეთესი გამოვიდოდა, მაგრამ რას ვიზავთ?
ჯერჯერობით ჰელიფენდი არც ერთ სერიოზულ ავტომობილში არ ჩაუდგეთ. და ფიქრობ არ ჩადგავენ, რადგან ალბათ ისიც უკან წაყვანიანი იქნება და საწოვის მოხმარება მინიმუმ 50 ლიტრი ექნება 100 კილომეტრზე და აჩქარების მხრივ გერმანულ სედანებს მაინც ჩამორჩება, რომელთაც წვა ჰელიფენდის ნახევარიც არ აქვთ. ეს ხომ უაზრობაა. რეალურად ახალ ჰემის ძრავებს მხოლოდ სახელი აქვთ ჰემის. ცვის კამერის ფორმა კი ნელ-ნელა დაკუთხეს და ნახევარსფეროსგან აღარაფერი დატოვეს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ცვის კამერის მოცულობის შესამცირებლად გააკეთეს, რაც აუცილებელი იყო, რადგან მომრგვალებული ფორმებით ვერანაირად ვერ შექმნიდნენ უკეთეს კომპრესიას. მომრგვალებული ფორმების მაქსიმუმი ჰემი 426-მა გააკეთა და ამით თავისი სახელი დატოვა სამუდამოდ. მოკლედ ჰემიზე რისი თქმაც მინდოდა უკვე ვთქვია. ამ ძრავმა დაიმსახურა, რომ ყოლოდა ბევრი მოყვარული და ჰყავს კიდეც და ვფიქრობ, კიდევ დიდხანს ეყოლება. ერთადერთი და ყველაზე დიდი მინუსი, რაც ამ ძრავებს აქვს, არის საწვავის ხარჯი. ეს არის მიზეზი, რიც გამოც ქართველი ხალხი ერიდება მას. თავის სამშობლოში კი ეს დიდად არ ადარდებთ, ამიტომ იქ დღესდღეობითაც კი, როდესაც მსოფლიოს დიდი ნაწილი ელექტრომობილებზეა გადასული, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ჰემი. რადგან ის განიჭებს ისეთ სიამონებას, რასაც ვერც ერთი ელექტროძრავი ვერ მოგანიჭებს, რაც არ უნდა დატენილი იყოს ბატარეები. ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. ეს ავტოლოგია, თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. არ დაგავიწყდეთ არომას გათამაშების შესახებ, რომელიც ყოველ მომატებულ 1000 გამომწერზე გამართება. დროებით.